შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ზურაბ ჭიაბერაშვილი სადაზღვევო კომპანია ალდაგი BCIS-ის სტუმრად და ადგილზე ცხელი ხაზის ფუნქციონირებას გაეცნო. მინისტრმა კომპანიის ცხელი ხაზის მზადება 2012 წლის 1 სექტემბრიდან დაზღვეულთა ზარების მისაღებად პირადად შეამოწმა და ახალი სახელმწიფო სადაზღვევო პროგრამის თემაზე შემოსული ზარების რაოდენობითაც დაინტერესდა. 2012 წლის 1 სექტემბრიდან სახელმწიფო დამატებით დაახლოებით მილიონ ადამიანს დააზღვევს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ 1 სექტემბერს და მომდევნო დღეებში ვმართოთ რიგები და დაზღვეულთა ნაკადი პოლიკლინიკებსა და საავადმყოფოებში და ამისათვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ თითოეულმა დაზღვეულმა, რომელმაც მიიღო უკვე აი ესეთი სადაზღვევო პოლისი, სადაც მითითებული არის იმ კონკრეტული სადაზღვევო კომპანიის ცხელ ხაზზე, დარეკოს აი ამ ნომერზე. ახალი პროგრამის დაწყებასთან დაკავშირებით 1 სექტემბრიდან ველოდებით დაზღვეულთა რაოდენობის მატებას. შესაბამისად მოიმატებს ცხელი ხაზის ზარებიც, რასაც კომპანია მომზადებული ხვდება, დამატებული ახალი სამუშაო სივრცე, ასევე ცხელი ხაზის ოპერატორები და რომლებიც 24 საათიან რეჟიმში მზად ვართ მოემსახურათ ჩვენს დაზღვეულებს და მივაწოდოთ სრულყოფილი.